ფსალმუნი მეჩვიდმეტე. გუნდის ლოტბარს, უფლის მორჩილი დავითისა, რომელმაც წარმოთქვა უფლის მიმართ სიტყვანი ამ გალობისა იმ დღეს, როცა უფალმა გადაარჩინა ყველა თავისი მტრისა და საულის ხელთაგან. და თქვა: შეგიყვარებ უფალო, სიმტკიცევ ჩემო, უფალო, კლდევ და სიმაგრევ ჩემო და მხსნელო ჩემო, ღმერთო ჩემო, ჩემი კლდე ხარ, თავშესაფარი, ფარო ჩემო და დამხმარეო, საყრდენო ჩემო. ქებულია ვიძახი უფალი და მტრებისაგან გადამარჩენს. გარს შემომერტყა სიკვდილის ხვია და შემაძრწუნეს ნაკადებმა უკუღმართებმა. შუა მოვექეც ბორკილებში ჯოჯოხეთისა და წინ სიკვდილის ხაფანგები გადამეღობა. გაჭირვებაში ვუხმობდი უფალს და ღმერთსა ჩემსა მოვუწოდებდი. ისმინა ხმა ჩემი თავისი სამხილიდან და მისწვდა მის ყურს ჩემი ღაღადი. შეძრწუნდა და შეირყა დედამიწა, შეკრთნენ მთათა ფუძენი, შეძრწუნდნენ, რადგან განრისხდა იგი. აღმოხდა კვამლი მისი რისხვისა, ცეცხლი მომსვრელი მის ბაგეთაგან, ნაკვერჩხლები აღმოენთნენ მისგან, დახარა ცანი და გარდმოვიდა, და მის ფეხთა ქვეშ ნისლი უკუნი. ქერუბიმებზე ამხედრდა და გაფრინდა და გაეშურა ქარის ფრთებით. წყდიადი თავის საფარად აქცია, გარემო მისი საბურველად, მძიმე ღრუბლები სიბნელე წყლისა. მისი პირის ბრწყინვალებით გაიფანტნენ ღრუბლები, სეტყვა და ნაკვერჩხლები, და დაიგორგვინა უფალმა ზეცაში და ზეციერმა გამოსცა ხმა თავისი სეტყვით და ნაკვერჩხლებით. გაუშვა ისრები და მიმოფანტა, ელვანი მრავალნი და განაბნია, და გამოჩნდნენ წყარონი წყალთა და გაშიშუდნენ ფუძენი სამყაროსი, შენს მრისხანე დაძახილზე უფალო, შენი პირის ქარის ქროლვაზე. გამომიწოდა სიმაღლიდან ხელი და ამომიყვანა, მრავალ წყალთაგან გამომიხსნა, დამიხსნა ძლიერი მტრისაგან და მოძულეთაგან ჩემთა, ჩემზე ძლიერნი რომ იყვნენ. აღდგნენ ჩემს წინააღმდეგ ჩემი გაჭირვების ჟამს და უფალი იყო ჩემი საყრდენი. გამომიყვანა გაშლილ სივრცეზე, მიშველა, რადგან ვუყვარ ვარ მე. მისღო უფალმა ჩემი სიმართლით, ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე დამაჯილდოვა. ვინაიდან მიუყვებოდი უფლის გზებს და არ ვცოდავდი ღმერთის წინაშე, ვინაიდან ჩემს თვალწინაა ყველა მისი მცნება და მისი კანონებიდან არ გადამიხვევია. უცოდველი ვიყავი მის წინაშე და თავს ვიცავდი შეცოდებისგან, და მომისღო უფალმა ჩემი სიმართლით, ჩემთა ხელთა სიწმიდის კვალობაზე მის თვალთა წინაშე. გულმოწყალეს წყალობით ექცევი, გულმართალს გულმართლად, ჭეშმარიტს ჭეშმარიტად ექცევი, უკუღმართს უკუღმართად, რადგან საწყალ ხალხს იხსნი და მედიდურ თვალებს ამდაბლებ. ამიტომ ანთებს ჩემს ლამპარს უფალი, ჩემი ღმერთი სინათლედ მიქცევს სიბნელეს. შენით ვამარცხებ ლაშქარს და ჩემი ღმერთის შეწევნით გადავევლები გალავანს. უმწიკლოა გზა ღმერთისა, ხალასია სიტყვა უფლისა. ფარია იგი ყველასათვის, ვინც მას მიენდობა, რადგან ვინ არის ღმერთი გარდა უფლისა, ანდა ვინ არის ბურჯი გარდა ჩვენი ღმერთისა. ღმერთი მიმატებს ძალას და სწორ გზას მაძლევს, ჩემს ფეხებს ირმისას ამსგავსებს და ჩემს სიმაღლეებზე მაყენებს. ომსას სწავლის ჩემს ხელებს და რვალის მშულს ადრეკინებს ჩემს მკლავებს. მომეცი ფარი შენი ხსნისა და შემეწიე შენი მარჯვენით, განმადიდე შენი წყალობით. შენ გამიფართოვე ნაბიჯები და ჩემი ფეხები აღარ წაბორძიკებულან. დავედევნები ჩემს მტრებს და წამოვეწები და არ დავბრუნდები, ვიდრე არ მოვსპობ. დავამარცხებ და წამოდგომას ვეღარ შეძლებენ, ჩემთა ფეხთა ქვეშ განირთხმებიან. და შენ შთამბერე ძალა საომრად, მოდრიკე ჩემზე აღმდგარი ჩემს ფეხქვეშ,
ჩემს მტრებს ზურგი შენაბრუნებინე ჩემგან და მიამოვწყვეთ ჩემს მოძულეებს. იღაღადებენ და შველელი არ ეყოლებათ. უფალს შესთხოვდნენ და არ უპასუხა. გავაცამტვერებ, როგორც ქარი მტვერს, გავთელავ, როგორც ტალახს ქუჩაში. მიხსენი ხალხის დავისაგან, დამაყენე ერთა უფროსად, ხალხი, რომელსაც არ ვიცნობდი მემსახუროს. ურის მოკვრითაც მორჩილნი გახდებიან ჩემს წინაშე. უცხო ტომები პირფერულად მომებღრობიან, უცხო ტომები გაილევიან და ათრთოლდებიან თავიანთ სიმაგრეებში. უკვდავია უფალი და დიდებულია სიმაგრე ჩემი. დაამაღლდება ღმერთი, ჩემი მშველელი, ღმერთი, რომელიც შურს იძიებს ჩემთვის და მიმორჩილებს სერებს. ჩემო მხსნელო მტრებისაგან, შენამამაღლე მათზე, ვინც აღმდგარია ჩემს წინააღმდეგ, და უკეთური კაცისაგან მიხსენი. ამისთვის გადიდებ ერებში უფალო და შენს სახელს ვუგალობებ. ამრავლებს შველას მეფისათვის და წყალობას თავისი ცხებულისათვის, დავითისა და მისი მოდგმისათვის, უკუნითი უკუნისამდე.